ეთერში ახალი 6 პარტია მომავალმა საქართველოს ერთგზობულმა აცტუპნიკებმა და აფხაზეთიდან დევნილებმა პარლამენტის წინ არცია გამართეს. ისინი აფხაზეთიდან დევნილთათვის საცხოვრებელი ფართების დაკანონებას, ბინათ მოსარგებლებთათვის კი საცხოვრებელი სადრომი სარგებლობისას წარმშობილი ურთიერთობის შესახებ კანონის გაუქმებას მოითხოვდნენ. არცის მონაწილეები პარლამენტის წარმომადგენლებთან შეხვედრასაც ითხოვენ წინააღმდეგ შემთხვევაში შიმშილობის დაწყებით იმუქრებიან მათ პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის აპარატის წარმომადგენლები შეხვდნენ და პრობლემის გადაჭრის გზებზე ისაუბრეს. თუ მეპატრონემ ფული გადაიხადა რაღაც მიზერული, შეუძლია რომ სასამართლო წესით გამოგვასახლოს. და ის თანხა არ მოგცეს, რას გვინდა, რომელთაც ვერაფერს ვერ შეიძლება. დაჭერა 90000 ხელმოწერა, მაგრამ ჩვენ გაცილებით მეტ შევაგროვებთ და შემოვალთ საკანონმდებლო ინიციატივით პარლამენტში და ისინი პრაქტიკულად ამას მხარს დაუჭერენ. რაც შეეხება აფხაზეთიდან დევნილებთან დაკავშირებით საკითხს, მათ ურჩიეს დევნილებს, რომ კოლექტიური განცხადებით მიმართონ პარლამენტის თავმჯდომარეს, დაინტერესდებიან ამ პრობლემით და გააკეთებენ შუამდგომლობას დევნილთა სამინისტროს წინაშე.